ცესკოს ინიციატივით და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მხარდაჭერით შეხვედრა გაიმართა არასამთავრობო ორგანიზაციების და მედიის წარმომადგენლებთან. შეხვედრის მონაწილეებმა არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. დღესვე მოხდება კენჭისყრის პროცედურების შესახებ სასწავლო და ტესტირების პროგრამის წარდგენაც. სამუშაო შეხვედრები პერმანენტულ ხასიათს ატარებს და ორ კვირაში ერთხელ იმართება. შედგა მორიგი შეხვედრა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, სამოქალაქო სექტორსა და მედიის წარმომადგენლებს შორის, სადაც IFIS-ის, ეს რომელიც IFIS მხარდაჭერით რეგულარულად ხორციელდება. ჩვენ მივაწოდეთ მიმდინარე საკითხები ყველა მხარეს, რომელიც იყო წარმოდგენილი, ასევე მოვისმინეთ მათი მოსაზრებები. ტრეინინგ ცენტრმა გააკეთა სწავლების პროგრამის ელექტრონული პრეზენტაცია, სადაც ყველა დამკვირვებელს შეეძლება, რომ ელექტრონულად გაიაროს ვარჯიშები და აიმაღლოს ცოდნა საარჩევნო პროცედურებთან დაკავშირებით. IFES and the Central Election ცენტრალური საარჩევნო კომისია და IFES-ი ახორციელებენ არაერთ პროექტს საარჩევნო საკითხებზე, მათ შორის არის ელექტრონულ მეთოდებზე დაფუძნებული, რომელიც გულისხმობს სწავლებას საარჩევნო პროცედურების შესახებ ელექტრონულ ფორმატში, რაც მისცემს საშუალებას გაიმჯობესონ ცოდნა და უნარები. Tool.